რვა ლურა. ხალია, რომელიც სამკურნალოდ გამოიყენება და საუკეთესო საჭმელია. რის სამკურნალოდ? ყველაფერს ორგანიზმისთვის, მთაში ასულმა ადამიანმა სამჯერ მაინც უნდა მიირთვას, რომ ორგანიზმისთვის საუკეთესო აუდა. როგორ მზადდება? ჩვეულებრივად, როგორც ჩვეულებრივად. ნიგოშიც? ნიგოშიც ისე ლობიოსთან ერთად, ფალობიო აჭარული კერძია საუკეთესო ალბათ. ეს ამყვავილის ფოთლებია? ეს ამყვავილის ფოთლებია. აი ამ. საერთოდ ეს ოქეა. ალბათ ხოლოდ ტაშია, ხო? ხოლოდ ტაშია.